პრობლემა ლიტერატურის პრობლემა საბჭოთა კავშირში ლიტერატურა არ იყო და ლექტორი რას ეკეთებდა იცით საბჭოთა კავშირში განა თავის შემუშავებულ რაღაცა მიგანებებს და ემებს გვასწავლიდა ჩვენ როგორც კანტი, ჰეგელი, შოპენჰაუერი თავის სისტემას ასწავლის. ნუ ეს ხალხი ხო ეს ვინ შედიოდა ეს ძველი საუკუნის ლექტორები და პროფესორები, მათ ჰქონდათ შემუშავებული თავისი გარკვეული შეხედულება და არიზიარებდნენ სახელმწიფოს მიერ დადგენილ ნორმებს და იყო ძალიან ესეთი თავისუფალი ინსტიტუტი სახელმწიფოსაგან ადრე. მერე და მერე გლობალიზაციის პერიოდში სახელმწიფომ დაიქვემდებარა აბსოლუტურად ყველა ინსტიტუტები და დღეს ყველა ქვეყანაში სასწავლებლები ექვემდებარება სახელმწიფოს. სრული ტოტალიტარული პლანეტა დღეს მაღალ დონეზე აკონტროლებს და საერთოდ ადამიანი მონა არის. აი და ან ცუდი გაგებით ვიძახი მონას. ჩვენ არაფერი არ ახარ და აქ თუ ვინმე ამ იმიდან გამოვა, ეგრევე თავდასხმა აქ მას. ყველგან გადაგიკეტავენ გზას და ერთი შეხედვით ძალიან ნაცრისფერი არის ინტელექტუალური მსოფლიო დღეს. აღარ არიან ესეთი აი ინდივიდუალების გვარი დისპუტები. არა, ერთიანი შეიმუშავება, ერთიანი საერთო საბჭო, მაგალითად რელიგიაში ერთიანი მსოფლიო საბჭო. თუ შენ იქ არ შედიხარ, არა, შენ იმას აზრი არ აქვს. ერთიანი ეკლესია, წარმოიდგინე საქართველოს მაგალითზე ავიღოთ. საქართველოს ტერიტორიაზე მოქმედებს რელიგიური რაღაც შემწყნარებლობა, როგორც არის სახელმწიფო რელიგია, მართლმადიდებლობა. ეს არის პირველი. ასევე თუ ადრე ცოტა ვერითმენდა და არ იყო შემწყნარებული სხვა რელიგიების მიმართ ადრე, მაგალითად მე-17 და მე-18 საუკუნის საქართველოში არაფერი არ იყო მართლმადიდებლობის გარდა. არის ქართულ სივრცეში კერები პროტესტანტული. ეს მარტო ევროპა რუსეთს ახასიათებდა. საქართველოში არ იყო. მე-19 საუკუნის ბოლოში შემოყარეს რუსეთიდან მალაკნები და დუხაბორები და ესეთ გადმოასახლეს საქართველოში, რუსეთის იმპერიამ გააკეთა, მოიშორეს ისინი და სამხრეთის იმაში ჩაასახლა საქართველოს იმაში ეს დუხაბორები, მალაკნები, ესეთი სექტა იყო. რაც პრიმიტიული ის იყო და ძალიან ბევრი კიდე ოკეანის გაღმა გადააყარეს უკრაინელები და რუსები. მაგრამ საქართველოს ისტორიაში არსად არ მოგიპოვება თქვენ არსად რეფორმაცია და მსგავსი. იმიტომ რომ გაბატონებული ურყევი, შეხედულება, რელიგია, ეროვნული ნიადაგზე აღმოცენებული და ქრისტე დამატებული, ეს იყო მართლმადიდებლო. ეს იყო სახელმწიფო. ამას ვინც შეეწინააღმდეგობოდა, შეეწინააღმდეგობდნენ წარმართული სექტები. ესეც რეგიონებიდან, მთის რეგიონებიდან იყო შემოკარგებული, ვინც კარგად იცის ივანე ჯავახიშვილის ქართველიერის ისტორიის პირველი ტომში აი ქართველობის წარმართობის შესახებ, რაც საქართველოს უკვე აღარაფერს აღარ კითხულობენ, მე მგონი. ისე ლაპარაკობს ყველა გაბრძენ და საიდან ჩაუფრინდა ხალხს, ოდნავ ჩემთვის ძალიან გაუგებარია. თვითონ ის ფაქტი, რომ პოლიტიკურ სივრცეში ძალიან ბევრი მომღერლები არის, ზოგი დეპუტატია, ზოგი ის არის, ცუცუ წერტი 5-6 კაცი მე ვიცი. გაიხსენეთ ალბათ ერგემლიძეს გამოსვლა, მაგრამ ძალიან გულწრფელი კაცი იყო და ეგეთი ადამიანები უფრო მეტად უფრო კარგს ტოვებს შენში. არ დაიწყო ბევრი ტლიკინი. ეგ ნათელაშვილის პარტიიდან გახსოვთ ალბათ წინა იმაში სააკაშვილის დროს ლეიბორისტულმა პარტიამ პროტესტი რო განაცხადა, ყველას მოუწოდა და არ შესულიყო იქა. ნუგზარ ერგემლიძე თქვა, მე ცოლშვილი მშიერი მიყდებოდი, ეხლა აქ პროტესტების თავი არ მაქვს და პირდაპირ განაცხადა დეპუტატად მივდივარ, იმიტომ რომ გადავირჩინო თავიო. და აი ეს იყო გულწრფელი თქმა. ესეთ ტიპისგან აღარც გაბრაზდები. აი ეს მომღერალი გახსოვთ ხო და იყო რა 4 წელი იქა და რო გამოვიდა მინიმუმ 500 ლარი პენსია გამოიტანა. თუ არ იმუშავებს და თუ იმუშავებს მოხსნიან ეგეთი მაგათი კავნე. ხა 500 ლარი მოგეხსენება ჩემოყარგოა მასეთ ქვეყანაში საქართველოს არ, სადაც მინიმალური ხელფასი 300 ლარია, 250-დან 300 ლარი და პენსია 20 ლარია, რა ვიცი, მშიერი უნდა მოკვდე რა მანდ. ვინც მარტო არის 200 ლარზე მოხუცები რომ ბაზარში რომ შეხვიდეთ, აი რომ გადავიტანოთ მათემატიკაზე, იმაზე მშიერი უნდა მოკვდე ფაქტიურად. ხომ მეტყვი გამოიფიქრები, მე აქ წამლებიც ხო საჭიროა, ხო ცოტა ასაკში რო შედის ადამიანი დაწყებული 50 წლიდან, პატარა-პატარა თავსი ჩენს ჩვენი სხეული და გვინდა რა პატარა შერემონტებები, პატარა წამლები განა ისეთი გაკერპებული რაღაცა კუთხით. გასენჯვარი რაღაც არის, ხო გჭირდება. ამას ნახეთ ახლა სამედიცინო რაფასებია და სამათხოვრო თვითონ დაზღვევები. ამ დროს უნდა გაწამდე, კოჟერები ამოგივიდე სირბილით, რომ რაღაცა შენი რაღაცა მოგეცეს. კი არის რაღაცა, მაგრამ არა ტოტალურად. და ესეც რაღაცა ნაცნობ გავლენიან სფეროდან თუ იმუშავ, შეიძლება რაღაცა დაუშვან და რაღაც 60% მე მაგადაიხონ და 40% ძნელი გადასახადია იმისთვის, ვისაც ფული არ აქვს. ასე რომ, აი ესეთი სავალალო მდგომარეობა არის მაქვეყნებში. და კაცრად ესე იგი საქართველოს ისტორიაში იმას უბრუნდები, აი სახელმწიფო რელიგია ასე რომ დამკვიდრდა ბაგრატიონების პირდაპირ მითითებით არის, ხო? ხლა დიდი თეოლოგები არ დამჯდარან და არ მიდიოდა მაღაზიაში მუშაობა ხლა.
მსოფლიოს ყავს თეოლოგები, ხო, ყველა ქვეყანაში თეოლოგია არის ეს იქნება საფრანგეთი კათოლიკურ სივრცეში და პროტესტანტულში. თან ძალიან ძლიერები. რა საკეთებენ თეოლოგები? აი ამ წყაროს, რომელიც წყაროც არის საღვთოწერილი, აი ამას ამუშავებენ. და სისტემატური თეოლოგია იქნება, ევანგელისტური თეოლოგია, ყველანაირი. აი ძალიან ისეთი ძლიერი ისინი არიან ავტორები. ნაშრომი, რომელსაც ქვია სისტემატიური თეოლოგია. აი ესეთ სისტემაში მოყალი და ბიბლიიდან აღებული რაღაცები თავი თავზე ესხატოლოგიაზე ისა ყველაფერი ეს თეოლოგია ამას სწავლობს, ესე იგი განა ახალ რაღაცას ქმნის. ბიბლიის შესწავლა არის, როგორც მაგალითად რუსთველოლოგიის კაბინეტი რასაკეთებს რუსთაველის პოემებს, ტექსტებზე, იმაზე, ფილოსოფია, ფსიქოლოგია, აი ამას ამუშავებს, ხომ? რუსთველოლოგია, ესეთი ის რო არის მოძღრება ამის შესახებ. და ყველაფერს ამოყრიან მაგაზე. ასევე როცა თეოლოგიაზეა ლაპარაკი, არის თეოლოგიის ზოგადი გაგება და არის ძალიან ესეთი ვიწრო გაგება. ზოგადი გაგები თეოლოგია არის მოძღვრება ღმერთის შესახებ და ღმერთი არის წარმართულ ეპოქაშიც, წარმართებსაც ღმერთი ყავს და ყველას ღმერთი ყავს. ამ ხრივ თეოლოგია მოიცავს ინდურ ფილოსოფიასაც. მოიცავს კონფუციანელობას და ყველაფერს, მაგრამ როცა ვიწრო გაგებით არის ნათქვამი ბიბლიიდან ამოსული, ამას ემატება ევანგელისტური თეოლოგია. აი ამაზე ვიმუშავებთ, მარტო ბიბლიის იქით არ გავალთ. მანდაც თელი რიგი რაღაცებია, მაგალითად როგორც სექტა იქნება გამოყოფეს ეგ ის საერთო სახალხო სახელმწიფო რელიგიიდან, მაგალითად ჩამოყალიბდა ქარიზმატული 50-იანი ქარიზმატული ისა, ხო? მათ ყავთ ძალიან ძლიერი თეოლოგები, რომლებიც მუშაობენ და ქმნიან სისტემატიურ თეოლოგიას, რათა ამ თეოლოგიის იმაში ბიბლია გამოიყენონ, ამოიღონ და გამართლებული იქნას ქარიზმატული სექტა. აი ესეთი არის გრუდენი, ესეთი სისტემატიკური ფილოსოფი 50-იანელებს. ბევრი კარგი რაღაცეები როუწერია, მაინც იქ აქცენტს აკეთებს ეს აი ამ სექტის აი მას ამართლებს. და არ გინდა თავი აგესივდება რომელიც მივენდოთ. და გულწრფელი ადამიანი რო გადავარდება მაგაში, ზაკვალი აგერევარ და მე ეჭვი შემოდის. ვაი და სწორი ესა. როგორ არის? აი ამიტომ არის ყველაზე ძლიერი მაინც პიროვნებისთვის, პირადად რაც მე გადავხედე ამ სექტებს და რატომ აქ გული აცრუებული სექტებს ეკლესიებს იცით? ბოლო პერიოდში ეკლესიაში სატანა შევიდა და მე ეს მაშინებს აი გურწრფელად თუ ახირება ხო არ არის მართლა ეს პრაქტიკული რელიგია მართლმადიდებლობა ეს უფრო თეორია შემეცნებითია პროტესტანტიზმი მაგრამ ორივე აღიარებს რომ ბიბლია არის წიგნი მაგრამ უკვე აქ იწყება განსხვავებები და აღარ ვიცი აი მე ლაპარაკობ ჩვეულებრივი ადამიანს აი ვისთან წავიდა ეგივე კითხვა დამისვას მე ძალიან ბევრი აი დავიბენიო რა რომელია სწორი აღარ ვიციო აი მართლა რა ძნელი ის არის კითხვა და როგორ უპასუხო ამას არ ვიცი რა აი არადა სწორს იძახის ეს აი იქ მევიდა ეს ამას ლაპარაკობს ის ამის საწინააღმდეგო ის მეუნება ჩემთან მოდი იმასთან არია რომ აი ზუსტად იგივე მდგომარეობაში ვიყავი მე ამიტომ როდესაც თანამედროვე საუკუნეებს სწავლობთ სადა ვართ ჯერ პირველ აი მაგაში ვარ გავარკვე ჩვენ რომელ პლანეტაზე ვართ აი რა არის ეს და რა არის გაბატონებული და ნახეთ სეკულარულ სივრცეში მაღალ დონეზე არის გავრცელებული აი ეს შეხედულება ერთიანი ცხოვრების ყოფერების ცხოვრება რომელსაც საერთო სათაურით მოდერნიზმი ქვია პოსტმოდერნიზმი აი ეს გავიგეთ ჯერ ვისწავლეთ გავერკვიეთ და მამ სიტუაციაში ახლა რა ლოდი აქვს ამ ქრისტიანობას და ძალიან ადვილად იპოვიდა რომ მივედი ეკლესიებში ანუ იხიბლე და რა ზესის ყველა ეკლესია უ საღთო წერილზე ზე გადარჩი ავდე კიდე წამოვიღე სახში დავიჯე კიდე მეთან შევი დაიწყე ამის წავლა მორჩა დავისვენე ეკლესიები მე ერთმანეთს მე რაც ეუნებიან იქ არია რომ აქ არ წახვიდე რომელიც დაგანგრევს შენ წმენას რა თქმა უნდა იქ არ წახვიდე მაგრამ თუ შენ ქსეონებს ქარიზმატებთან იარე მე თუ შენ გინდა რომ იარო იღოლებთან იარე მაგრამ არ დამიწყო რა კამათი. აი განსხვავება რა იწყება. ესე იგი მე ხომ არ ვეკამათები არავის. არც მართმადიდებელს. მე ვსალაპარაკო. შენ რომ მოისმენ მართმადიდები, რატო გიჩდება კამათის ესა ღურუში? ზადე რა ხო იცი რომ მართალი ხარ, მედი რა. მე გეუბნები არ მინდა რა მან ციერული. და მითუმეტეს რომ მიგზავ ლაპარაკს. ესე იგი არ ვილაპარაკოთ, ეს უკვე დაბალი მე რო არ გიგზავ შენ მართმადიდებელი ლაპარაკს. ხო არ გეუბნები დავსკოჩოთ ეს? მე ვიძახი მე გამოვედი მანდე და არ მინდა და ამას ვიძახი და უსმენ სხვა და შენ გეშინია სხვა არ გაიმეორეს ეს და არ მიგატოვოს მე ეს გაშინებს შეხვალ ხარ ღმერთთან ამიტომ ეს საკითხები მე პირადად მე აი ხა პირადად მე ესე გადავჭერი თორემ მეც დავიბენი რა ხან მართლმადიდებელთან ვიყავი ხან კათოლიკებთან ჩემ ახალგაზრდობაში მივედი მოვედი ღობეყორეს იქ პროტესტანტებთან ჩავედი კახოვკაზზე იქა 50-იანებს შევიჭყიტე იქ რა ხდება ყველას გავლილი გვაქვს ვინც ასაკოვანი ეს და გამოცდილებაც როგ გვაქვს ამისი ამიტომ რა რეკომენდაცია გაუწიოვინ აი სად გითხრა აი საწახვედი აი როგორ გითხრა ეგა დროს დაკარგვა მივედი ნახე ესე იგი მივედი ისე შევიძინო რაიმე რწმენას კი არ ვიძენი ხა
რწმენა მაქვს და რწმენა უნდა გაიზარდოს, რწმენა უნდა გავაფართოვოთ და რწმენის გულში ჩვენ არავინ არ შევსულვართ იქ. არის ადამიანები, არაფერი რწმენა აქვს, ათეისტი შევა და თურმე იქიდან მიიღო. მაგრამ ჩვენ იმ თავით ვერ რწმენით თავარმეთ. საქართველოს დავტო ვერ რწმენით. ესე იგი ღმერთის რწმენა მაქვს. ახლა ამის დახვეწა მიდის ხო? გაზდა და ვინც ამაში დამეხმარება, ის არის ჩემი ძმა, მეგობარი და პასტორი. ახლა ეს დახმარება თუ ისაა რომ მე ჩამითრიო შენ სექტაში. არ მინდა ეგეთ დახმარება წაიღო ყველაფერი უკან. მე მომეცი ავარჩიო, დარჩე შენთან თუ არ დარჩე. ეს დამოკიდებულია შენ გადაგებაზე. ჩემ ინტელექტს ეს ჩამორჩება და დროს დახარჯვა ხო არის შენთან გაჩერება? არ მეთქვია რომ გინდა თუ არა შენი წევრი ვიქნები. და რატომ აიძულებ? დამიტოვე რა არჩევანის უფლება. ესე ღმერთს ჩვენი განათლება კი არ უნდა მიშესახებ, იმიტომ რომ ჩვენ ვერასოდეს გონებით ღმერთს ვერ შევიმეცნებთ. გამორიცხულია. ღმერთს კი ადამიანის შესწავლა არის ძნელი. და მე თვითონ შეზღუდული ჩემი გონებით რა გავიგო ღმერთი როგორია, რა დროს რასაკეთებს, როგორია. ამიტომ არის ბიბლიაში სიყვარული. ამას კიდე ახსნა უნდა რა არის სიყვარული. ხო, როდის იყო ლოგიკით ქალი შემეცნება? როცა ბიჭი ქალს ხდება. ლოგიკა ამანდა? არის სიყვარული და არიციან ეს როგორ არის. რა შემოდის პირველი? მე ხდება ამის ლოგიცირება და აზროვნებაში და როგორც კი აზროვნება ჩაებმევა და ლოგიკა განხეთქილება იწყება. პირველ ეტაპზე სიყვარულს ლოგიკა კი არ ჭირდება ქალთან რომ მიდის კაცი და ქალი რომ მიდის კაცთან. ეს არის ესეთი ბიუტური სიტყვები, რაღაც ემოცია, ესე იგი სიყვარული ემოცია, გულია, გულით უყვარს. და როცა შემოდიან მე ეს, აი ეს გადადის უკანა პლანზე და წამოდის ლოგიკა. წავიდა უკვე შემოწმება, აი ანალიზირება, დედუქცია, ინდუქცია ჩაერთო და ამის შედეგად დაიწყო რღვევა. და ურთიერთობა, სიყვარულის ურთიერთობა ზღუპავს ანალიტიკა. აი ეს არის ჩემი აზრი. რამდენად იზიარეთ მე ეს. ამიტომ რწმენის მოსაპოვებლად გაერთიანებაში არიაროთ. იქ რწმენას ვერიპოვით. მე თვითონაც იმდენი დენოვე. ლიბერალურია ყველა თითქმის უკვე, აბსოლუტურად ყველა ეკლესია. ესეთი მოთხოვნილება. და რას გამკეთებს ის რო? თან კიდე არ არის შუა საუკუნეები და რაღაც ისეთი რომ წიგნი აღარ იყოს. ჩვენ ხო ღმერთმა ყველა ჩამოგვერიგა წერილი. მადლობა მას. თავისი კომენტარებით, თავისი წიგნებით, ინტერნეტში უკვე უამრავი მქადაგებლებით. არჩი რომელიც გინდა. მოუსმინე გამდიდი. რა პრობლემა? შენი რწმენის გაზა სახში და შეიძლება და ყოველთვის ადამიანს უნდა მეტე ჩემი ოდნა ცოტა ერთი რა ერთი სართულით მაღალი პიროვნება მჭირდება რა. რომ აბა თუ მე შენზე მაღალი ვარ, როგორ მოგისმინო რა ძალიან ძნელია, ნუ ეთიკას გამოვიჩენ და ერთხელ გაგიძლებ. პავლე სადაც არის განწესებული აპოლონი პეტრე, იქ ახლა იქ ამას ეჯიბრებ, ავინ მე. ესენი არიან ლიდერები ყველა სფეროში. სასაულებს ახდენენ, დარსაცოცხლებენ. წარმოიდგინეთ რამდენი რაღაცა აქვს ამაგ და ძალიან მაგარი ლოგიკა აქვს პავლეს. აი მისი ხადაგებები, პირველი ხადაგება მეცამეთე თავი, საქმე მოციქულთა. აბა გადახედეთ. იწყებს ძველი აღთქმიდან და იმად გასაგონათ რომ ღვთელმა რო უთხრა ძველი აღთქმა არ იკითხოთ. აი ეს ადგილი როგორ უნდა გაიგო? მეცამეთე თავის 26-ზე მხოლოდ 51-ის ჩათვლით. აი როგორ უნდა გაიგო რა საიდან იწყებს ის? ჩვენ გაგე აი ეს 450 წელი რას ნიშნავს იცი? და აბა მითხარი რას ნიშნავს 450 წელი? რატომ მოიხსენია მან? რატო იწყებს აი იქიდან პატრიარქებიდან? მე ჩამოდის ისულამინის პერიოდი. მე ციტირებას ახდენ სუამრავი ძველი აღთქმა. ფსალმუნებიდან ძალიან ბევრი ციტირება. აი ეს ამიხსნას თანამედროვე მღვდელუკამ. რატომ არ წავიკითხო ძველი აღთქმა? აი ეს როგორ გავიგო მაშინ? აი რანაირად უნდა გავიგო ეს? პავლეს იმიტომ მოაქვს ეს რომ ის მსმენელმა ყველა მიცეს ძველი აღთქმა. ჯულის კანონი ყველა მიცეს ეს ხალხი. ის ისტორიას ყובה ხელახლა მოუყვა. ასევე სტეფანე, ასევე ებრაელთა წერილში. ასე რომ ეს მჭიდრო კავშირშია და თქმა იმისა რომ ახალი აღთქმა ეს უკვე სექტაა. და თანამედროვე პლანეტაზე სექტები მომრავლდა. აი სადაც ცენტრში ქრისტე კი არ არის. ცენტრში არის ადგილობრივი ლიცენზირებული პასტორი. და ი არის ახლა ამასთან ამ აი ბიუტურს უსმენა კიდე. აბა ახლა მაგი აღარ არის ცოცხალი, უერუნურიზმი მოხუცებულია. ჯეიმს პაკერი არ არის. სადა ესეთი ლექტორები და პასტორები თუ არის, თქვენ იქ არ დადიხართ ძალიან ცდებით რა. ძალიან ბერძ დაკარგავთ. აი აქ შემოდის მისტიციზმის ელემენტები. აი თუ ამის წევრი არ ხარ, ვერ გადარჩები. შენ მაგიტომ კიდე გადარჩები, რო იქ დადიხარ, ან არ გადარჩები, რო არ დადიხარ. ვერ გადარჩები, თუ არ იცნობ იესო ქრისტეს და პავლე აცნობდა, პეტრე აცნობდა და ის 12 მოციქული. სულ ყველა იცნობდა იესო ქრისტეს. თუ შენ არ იცნობ იესო ქრისტეს, მე როგორ გამაცნობ? და წმენა ეხლა ყველას აქვს და ვიცით რომ წმე უწმნო კაცი დედამიწაზე არ არსებობს. და აი ესეთი ეკლესიები უმცირესობაში არის დღეს დედამიწაზე და აი მოგურარია სულ ზღაფავს.
და უფრო ძირითადად გარდაცვლებია. მე მაგალითად რაც საკითხული მაქვს, უ გარდაცვლილი ხალხია, ან უკვე 90 წლის არის. და იშვიათად ვინმე გამოჩნდა ვინმე ახალგაზრდა, აა, ტყავს გააძრობენ რა. თანამედროვე პოსტმოდერნისტური მიმართ, სულ ლიბერალური შევიდა იქა. ლიბერალიზმი, აი ლიბერალიზმია. აი ის ეკლესია ახლა. ეკლესია ქრისტესი არის და ქრისტე თუ იქიდან განდევნე და ლიბერალი თეოლოგს დავეცრო, მე არ მჭირდება. სულის ხნისთვის მე ჩვენ არ მჭირდება ეგა. მე მეტი მინდა, მოთხოვნილება მეტი მაქვს. მე მეტი მინდა რა, აი რომ მეტი ვიცოდე და მაზეა რომ ამას და აი იოტისოდე ნეჭვი არ მინდა მქონდეს ამ საკითხში. და ამიტომ ვკითხულობ მე ასეთ ძლიერ გარდაცვლილ თეოლოგებს. და ისინი მეფერებიან რა შორიდან გარდაცვლილი რა ჩემი ძმები მასწავლებელი. ხო გითხარით, ვინცმე ჩემი მასწავლა ყველა გარდაცვლილია. თაროზე მაქვს შემოდებული. და ვინც სოცხალია, ჩემი მოწეწევა და პატივი მას და შორიდან მისალმება ვინც არ უნდა იყოს. ეს რატო გავიხსენე, იცით რომ ეს საქართველოს აი ისტორიას რო გადავავლე, საქართველოს ისტორიას. არაცოტა არ იყო მართლმადიდებლობა არის გაბატონებული. და ახლა ერთი დამჩენია, მაგრამ ხო მე მედია მართლმადიდებლობაში, განა არ ვიყავი ხახლო. თქვენ სად იყავით, მე რომ ამ ვიყავი. თქვენ ასაკშიდაც გისწრებთ და ვერ დამაჯერებთ, რომ თქვენ აი ვინც ვთქვა დროული ასაკის არის 18 წლის ასაკში, ახლა და 14 წლის ასაკში გაქანებული კომუნისტობა რო იყო ეკლესიაში დაბოდით. აი მე რაღაცა ეგ მოთხოვნილება მქონდა რა. ყოველთვის მერჩინა ლექციის დროსაც ინსტიტუტში ეს არის 79-70 წლების 71 წელი. ჩამოსულიყავი გრიბოედონ და იქ ქაშვეთის ეკლესიაში სუცარიელი შევსულიყავი მარტო და დამეყო დრო. და უყურებდი ამ იმეებს. ხო, სულ არავინ არ შემოდიოდა იქ. საეჭოთ გამოვიდოდა ვიღაცა, ხვდები და დამდევდა, იცი? უყურე რა, ეს საჩემოვიდა. ვინ არის, რა არის? რა იყო პრობლემა გაქმეთ? კი რა ერთხელ უთხარ რა. იცი რა, ესე ნუდადგები. რაღაცა ხელები უკან მქონდა და ისე დავდიოდი. ერთხელ ეს რა დიქტატურაა, რა არის? აი ერთხელ კიდე რაღაცა პრობლემა მქონდა ზრობრივი რაღაცა წვენისეული და მეორე დღეს გავარდი გაშოთის ეკლესიაში და გამოვიდა ტიპი თქვენთან ერთი ისა მაქვს მეთქი რა. და ესეთ ეს საკითხი მინდა მეთქი გავარკვიო და აუ რა ცუდად გახთა. იბჟუტურა, იბჟუტურა ახლა მივხვდი რომ ეს რა კითხვა დაუსია მაგას. არ არის არაფერი. ხო, მიკიბა, მოკიბა, ვერაფერი საერთოდ გაწითლა, გაყვითლა, ხო და მე თვითონ შევწუხდი და მივატოვე. ესე იგი, ჩემ პერიოდში სმართმედებობა რო არისო ესეთი გაგრიალებული დღეს რო გრიალებს. მე ვდავდიოდი, იქ არავინ ახალგაზრდა არისო. მერე და მერე ამან მოიმატა, იცით რომ ეს 77 წელს. შიოლაშვილი შემომიგდეს მანდა. და დისიდენტები გაერთიანდნენ მასთან, გამსახურდია და თელემიზი ჰელსინკი და ესელი კოაბიტაცია მოხდა. რომ გამოყენებული რელიგია რისთვის პოლიტიკური რაღაც იმეებისათვის, მახინაციებისათვის დისიდენტური თავისუფლება და თავისუფლებაში ვითომ მართლმადიდებლობა ეს ნაციონალური რელიგია. ნახეთ სად შეეწყა ნაციონალიზმი. რა მოგვიტანა მან ჩემზე კარგად იდით 91 წელს როგორ დამთავრდა ეს? მანდ როგორ მივიდოდი? და იმ კახოკაზე რო იყო იქ რომ მივედი, რა ვიცი, ჩემ წინ იყო რა ვიცი, გაუბედურებულიზე გაუბედურებული. იმანა თქვა, ამანა თქვა, ბავლე და სილაი. მე ახლა ფილოსოფიაზე ნასავლი ადამიანი მთელი რიგი, აი ამას როგორ მოისმენ რა? აი როგორ მოისმენ? დაბალი დონეა რა, აი რაღაც მთლარებს დააგაწებინებს. ხო და იმ ჩვენ თემას რო დაუბრუნდეთ, საქართველოს სივრცეში მთელი ისტორიის მანძილზე ქრისტიანული კერები არისო. იმიტომ რომ ერთადერთი ოფიციალური ეკლესია სახელმწიფო რელიგია მართლმადიდებლობა როგორ დაუშვებდა ამას. აი განსხვავება ის არის 19 საუკუნის მერე და 20 საუკუნის თვითკომუნისტური იმაში რომ პატარა კერები გაჩნდა. აი საქართველოს იყო ესეთი თაყრილობები, მაგრამ კაცრად აკონტროლებდნენ და თუ ვინმე იჩივლებდა დაადგებოდა უშურების კომიტეტი. მასეთი რამე არ მოხდა რა საქართველოში და კომუნისტების დროს 70-იან 60-იან წლებში გამეგოს რომ ვინმე ევანგელისტი დაიჭირეს. საქართველოში ესეთი რამე არ ყოფილა. აი რუსეთში კი. რუსეთში იჭერდნენ. უცნაურია. და რატომ იყო რომ საქართველოში ეს დაშვებული იყო? აი იმიტომ რომ ცენზორმა შეისწავლა რაღაცა, არა ესენი არაფერი დებილები არიან რა. ხო და ძირითადად იყო 10-20 კაცი ესე გაუბედურებულები რაღაც ისეთი და დაშვებული იყო ხო კახოკაზე ოფიციალურად იყო ის დიდუბის ეკლესია როა იმის იქით შეიკრიბებოდა ნიკა და ბაპტისტები ერქვა ზოგადად ის იყო მათო ბაპტისტი იყოდნენ მაშინ იღოველობა არ იყო ესე იღოველობა რა იყო არავინ არ იცოდა ეს მერე და მერე ახლა მოხდა ხო ამ ბოლო 20-30 წელი ამერიკის ის რო შემოვიდა და გათავისუფლდა საქართველო და ყველა აფეთქდა სექტები ხო კრიშნაიზმი, იოგა, შტაინერი და ასე შემდეგ. ჯონჯოლივით არის დაყრილი, რა აღარ არის გაიხარი სულო დაგულო. ეხლა მაქვს პრაქტიკული კითხვა. თუ კაცი ესე დააყენებს, რომ ეკლესიაში სადმე იარეთ, მე მაქვს ესეთ კითხვა, სად ვიარო? ვისთან? რომ მიმითით ეკარგე, ეხლა
როგორ მიგითითოთ, მე თქვენ იარეთ საქართველოს ეკლესიაში. აი როგორ? ეს ხო არასტორი იქნება ჩემი ხრიდან. სად? იეოველებთან? 50-იანელებთან? აი ბაპტისტებთან? კი ბატონო, არის ბაპტისტი ისეთი პასტორი თუ ლექტორი თუ რა დავარქვა, რომ თქვენ ინტელექტს ამოწევს. თუ თქვენ ინტელექტუალურად ძლიერ ხიქ დაესწრებით, ვინმე ესწრება ინტელექტუალური მათ? ჯეიმს პაკერს ესწრებოდა ყველა. ხო მაგარი რამეა. ასევე მოუდი რო კითხულობდა ლექციებს ეს რო ამან წერა კითხვაც არ იცოდა. აა ისე დარბას იპყრობდა რა. ტოზერმა სკოლა არ ჰქონდა დამთავრებული საერთოდ წერა კითხვა. მაგრამ ესენი იყვნენ რაღაც შინაგანი რაღაცა სინათლე და განათლება ჰქონდა ძლიერ და აჩერებდა ყველას ხო? როცა სოლოვიოვი 20 წელსა პეტერბურგის მთელ აი სვეტებს რა აი როგორც აი ეს სვეცილი რა რო შეკრება იქა გამეგდა ისინი დაცინიან. ე რა უნდა გითხარასო? და გამოდის ეს 20 წელს ბიჭი კათედრაზე ადის და ჟრიემულობენ რაღაცა და იქ არიან პროფესორების უყველა. რანეთა რა ლექციაზე ველაპარაკონ რელიგიაზე რო დაიწყო ლაპარაკი ყველა გააჩერა. როცა მირჩევს ადამიანი და იყვნენ რამოდენიმე იქ კალამიცემაც გირჩია რომ იარეთ აი სადვიერო ვისთან ვიერო. აი სადვიერო. მე დღევანდელ პირობებში კომპიუტერზე. აგერ ბატონო ხო ხარ და ვარ შენთან გესწრები. ჩავთავ და პირდაპირ გადაცემასაც კვირაობით აგერ ვარ. რატომ არ გესწრები? აი მადმეჩი თან მოვიდე. ასე რომ დღეს ისეთი პირობებია რომ გაერთიანება ოჯახიდანაც შეგიძლიათ თქვენ გაერთიანდეთ აი ეკლესია, სოფლიო ეკლესია, რომელიც გინდათ აი ერთიეთ და ახლა მხოლოდ თვითმიზანი გაერთიანება, მაშინ წავალ და ნარკომანებში ჩავჯდები. ჩავჯდები რაღაც იმ პლანაკეშებთან. ბირჟაზე გავალ. ახალგაზრდები გინდა გაერთიან ა უკვე მოთხოვნილება აღარა მაქვს მაგის. რაღაცა შევიძინო მინდერ ციამონება არ. შედი ხარ გადა რა ღმერთზე ზიარები? აბა რა რა გაგ ბიბლიაცო. მოდი მოემზადე, წაიგითხე, ისწავლე და თუ ვინმე გზაზე დაგაყენებს ამას რწმენაში გაგზდეს, თუ რწმენა არ აქვს შენ, რა ვიცი, როგორ უნდა გაგზაროს ათმა მე არ ვიცი. რწმენას არც ერთი ეკლესია არ იძლევა. რწმენა ის შიგნიდან აქვს ეს რაღაცა ისა, უცნაური რაღაცა, იმანენტური რაღაცა ესა, ესეც არ ვიცი როგორ ხდება ეგა. ბევრამე ხო ჩვენ არ ვიცით ხალხო. რატო გვაქვს წარმოდგენა რომ ბევრამე ჩვენ გავიგებთ? და მითუმეტეს ესეთ რთული საკითხი როგორც ადამიანია. არც არავის არ ვეტყვი არ მოусმინო ამას თქო. თინა წადე მოშენი არჩევანია. და როცა კითხვას დამისმევ, კითხვას თუ მისვა ეს ვიარო იქ თუ არ ვიარო, მე ჯერ გეტყვი, აი რას ეძებ შენ მითხარი? რა გინდა? ესე იგი, ჩემი სმენა რა არის? როგორც ამ შერი კაც, ვინ გამამდიდრებს, ვინ გამაცხებს? ასე რომ გაერთიანების მომხრე ვარ, კაიგია გაერთიანებისა და ის არ უნდა ხლა კაი გაერთიანება. ქრისტიანული გაერთიანებები რო არის და ეკლესიები რო ქვია, მაგრამ რწმენა და მოიწე. ეხლა უნდა გამზადო ყოველდღიურად და ვერ მოусმენთ ადამიანს, ვინც თქვენზე ინტელექტით დაბლა. იმიტომ კი რა უძველი ხართ. დროს დაკარგვა ესა. შინაგანად კამაც დაუწყებთ, ეგეც არ არის კარგი. განერვიულდებით, გაღიზიანდებით, შემოაღიტინე მწოდნისა. მე ხშირად რო უსმენთ თქვენზე დაბალ ადამიანს, ილუზია შემოდის რომ თქვენ ჭკვიანი ხართ. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვიყოთ ისეთ კაცთან, რომელიც ჩვენზე აღმატებულია, რომ ჩვენ იმაზე გავსწორდეთ და არა ჩვენზე დაბალზე. და ხშირად როცა განათლებული ადამიანი ესწრები ენ რომელიღე ლექტორის საუბრებს და პასტორისას, თქვენში შემოვა კიდევ მეორე სიამაყე, რომ რა ჭკვიანი ხარ რა. ახე, და ეს ცუდია დაიუბებით. ამიტომ საცრაბოთ მეტო ეგა და მოძებნე ისეთი პასტორი, რომ აგამაღლოს შენ. შენზე მაღლა იყოს განათლებით, ცოდნით, რწმენით, ყველაფრით. აი, იქიდან შეიძლება რაღაცას. ისე რა აზრიაქ ახლა იარეთ იმასთან რა ჯოქში. ეს ფათაშორი შემოკარგებო ამ საკითხთან დაკავშირებით მომაყოლე. ცდილება ახლა გამოცდილება დამოკიდებულია ჩვენ ინტელექტუალურ დონეზე. გამოცდილება ახლა ბავშვაცა აქვს, 12 წლის ბავშვაცა აქვს გამოცდილება, იმის გარა ვისწავლო. საქართველოს არის მაგარი პრობლემები. აი ძალიან მაგარი პრობლემებია. ყველანაირად. ამიტომ ჩვენ ველაპარაკებით ქართულებს და კი არ დავაბნიოთ საქართველოსი მაცხოვრე. უთანაბრძოთ და ის გაჭირვება მივიღოთ, რომელი გაჭირვება. ბოლო-ბოლო ისე იცხოვრე რა, რომ რაღაც დაუახლოვდე იმას. მე მაგალითად დროს არ ვატარებ არსად, რამე თუ იქნება ეგეც კი გამოუცხადო ერთგვარი რაღაცა თანადგომა იმ ქართველებს, ვისაც უჭირთ მან და აი თუ მე ამას ვიტყვებოდი, არ გამითენდეს ყვალდელი დღე. არ ვაძლებ ჩემ თავისუფლებას, ვიგულაო აქარ. ბევრი ფიქრი ამაზე, დავიჯდე ხა წავდა, არაფერს დათვალიერება არ მინდა. მაშინ უნდა მოვწყვეთ მას, აი დავკეტო ეგ გზა და დაგივიწყოთ. და ერთგვარი თანაგრძნობა ეგა, იცი რაღაცა გვერდში დგომა ეს, ესეც ხო кай რაღაცა. ერთგვარი აი სოლიდარობა რა არის აბა? შორი მანძილიდან არ არის? აი პეტრე რო ციხეშია ეს როგორ ლოცულობენ გარეთ სოლიდარობა? ისინი არც ჭამენ იცი? აი ეს ღმერთს იცი როგორ ახარებს ხალხო? აბა მაგ ცარელი სიტყვები აი ტყლარჭი ტყლურჭი იგა გაივსო 1000 დეგენერატები ხო? და ჩემს განათლებას არასოდეს არ გამოვიყენებ. სხვისი 100 მასწავლი შენჭკუას. რატომაც არა?
თუ რამე ჭკუას გამარიგებთ, თქვენ შემოგევლოთ ჩემი თავი. მასწავლეთ. იცით კი რაიმე კარგი ისეთი და მოგიკვდეთ ჩემი თავი თუ არ მოგისმენოთ. ახლა ბჟუტურის მოსმენასაც პატივსაც უცემ და ბჟუტურიც მომისმენია. უსმენ, არ არის პრობლემა. მარქსისტებთან აკაკი ბაქრაძე იძახდა ხოლმე, მაგას შემოატრიალა მე და მე ვითომ ცნობიერება განსაზღვრასო ყოფერებასო, ესეცა თქვა აკაკი ბაქრაძემ. იმის გამო რომ მარქსისტულ ეთიკაში და საერთოდ ეთიკა კი არ ქონათ, მე დაამატეთ მარქსისტული ლენური ეთიკა, ფილოსოფიაში, მოდი თქვა ონტოლოგიაში, იყო ასეთი კატეგორიის, ასეთი ურთულესი კატეგორიის განსაზღვრება იყო მოცემული, რომ ყოფიერება იყო აბსოლუტურად ყველაფერის ყოფიერება, აბსოლუტურად, ესე იგი ხილული. არ ეგულისხმებოდა მარქსისტში უხილავი, არ არსებობდა უხილავი. სიკვდილი არ განიხილებოდა როგორც რაღაცა გაგრძელება ყოფიერებისა და სიცოცხლისა. ადამიანი აქ არის და აქ ასრულებს და დამთავრდა. მისი საქმეები რჩება. შესაბამისად მარქსისტული გაგებით ყოფიერება განსაზღვრავს ცნობიერება მარქსისტული იდეოლოგიდან სწორია, მარქსისტულიდან. და როცა აკაკი ბაქრაძე შემოატრიალა ამან და ცნობიერება განსაზღვრელიო, მაშინ ისეც უნდა გითხრა შენ საიდან იღებ ამას? აი ეს ბიბლიური არის ხომ? როგორც ცნობიერება, ამიტომ ბიბლიაში ღმერთს ცნობიერება და ყოფიერების იდენტიფიცირება არის. ვერ გათიშავ ყოფიერებას და ცნობიერებას ღმერთთან. აბსოლუტური ყოფიერება, აბსოლუტური ცნობიერება, ხომ? კათოლიკურ ეკლესიაში თომა აქვინელისა და იმაზე როზიან იქ განსაზღვრელი ყოფიერება არის. მაგრამ იცით როგორ? ყოფიერება ღმერთია და არა მატერია. ამიტომ როცა ვიტყვით რომ ყოფიერება განსაზღვრავს ცნობიერებას, უნდა დავამატოთ ყოფიერება მატერია თუ ყოფიერება ეს ცოტა სხვაში ნარსი აქვს. თვითონ სიტყვას აქვს ძალიან ბევრი რაღაც მნიშვნელობები და საიდან უყურებთ ამას, როგორ გამსაზღვრავთ? საბჭოთა კავშირი გასაგებია, მატერიალისტური იყო სამყარო ყველანაირად, არავითარი ღმერთი, არავითარი ანგელოზები, არავითარი იქითა ცხოვრება, არც მისტი, არაფერი არ იყო. ეს იყო მატერია და მატერია იყო ლამის თეოლოგიაში გაყვეს თავი. თუმცა ამას გამათობდნენ. ახლა ბერდიევმა განსაზღვრა ეს როგორც თეოლოგია. ამ დროს ბერდიევმა შეცდომა დაუშვა. გაერთო კრიტიკით და ჩვენ მარქსიზმი უნდა გავაკრიტოთ მარქსიზმიდან. წინააღმდეგ იმაში დაუპირისპიროთ ამას განსხვავებული ყოფიერება და ღმერთი არის ყოფიერება. ამ დროს მოიცავს ცნობიერებას. ის ყოფიერებას ცნობიერებას ვერ განსაზღვრა. მაგალითად იესო ქრისტე არის ყოფიერება, არის ცნობიერება. რა რა არის განსაზღვრა? ის იმიტომ რომ ეს მთლიანობაა. მარქსიზმმა კიდე ნახეთ შეცდომა იმაში დაუშვა რომ შემოიტანა ასეთი რამე: ყოფიერება განსაზღვრავს ცნობიერებას და ცნობიერება არ არის პირველადი. შესაბამისად მატერიის პირველი ის გამოაცხადა, ეს მატერია არის პირველი და მას ცნობიერება საიდან მოვიდა? გვეუბნებიან მატერიის განვითარების შედეგია ცნობიერება. როგორ შემოვიდა ცნობიერება? იდეალური მოვლენაა თუ არაიდეალური? აი აქ უკვე გაიხლართან ესენი და ლენინს კამათობდა ხო იდეალის ფილოსოფოსებთან და ბევრი გვა შეხში მოემწყვა. ეს არის შეცდომა. შეცდომა არის და ადამიანი შეცდომის მატარებელია. აკაკი ბაქრაძემ რო აიღო ეს ახლა ხო იცით რა, აკაკი ბაქრაძემ ქრისტიანობაც გამოიყენა რაღაცა და იმის გასარჩევად არჩევდა ქრისტიანული მოტივებით დათათუთაშკიასაც და ილია ჭავჭავაძეც, მაგრამ რამდენი შეცდომა აქვს? მე მგონი თქვენ უკეთესად მიხვდებით კიდე ვიდრე სხვები. თუთაშკია რო ახლა ეს ქრისტე არ არის ახლა და ქრისტიანი ცნობილი ამბავია. ბევრჯერ ვილაპარაკეთ მაგაზე, მაგრამ აკაკი ბაქრაძემ რო წაიკითხა რუსების ჯინაზე და ამ საბჭო იმის ჯინაზე, ეს ქრისტიანად გამომიცხადა და ტარიგი ხმრთისაი სათაურით დაწერა ანალიზი და კითხველი სხიფლში შეიყვანა, იმიტომ რომ ახალი რაღა ლამაზია. მოგატყუებს ყველაზე საშიში არის ეგეთი ხალხი. მოტყუდა ერ როგორ გავარჩიოთ ეგ სად არის ამის შეცდომა? ტოლუს მომენტალურად დააფიქსირებს შენ სუსტი უმწიფარი განათლების კაცი რო არის, იმას უცებ დააფიქსირებ, მაგრამ აკაკი ბაქრაძეში შენიშნო და აი მამარდაშვილში შენიშნო შეცდომა. ეგ უკვე ინტელექტს, უკვე ინტელექტი გაქვს. მამარდაშვილიც ხომ აგარ რაღაცებს იძახეს, მაგრამ შეცდომა აქვს. ასევე მაკარტურში შეამჩნიო უმნიშვნელოვანი შეცდომები. ეს ნიშნავს რომ წინა ხარ. ეს იმას კი არ ნიშნავს რომ გადავაგდოთ მამარდაშვილი, აკაკი ბაქრაძე ლაფატკაზე კი არ უნდა დავდოთ. შეცდომის აღმოჩენა არ ნიშნავს იმას, ხო? იცი ეს უარგისია. უბრალოდ მე ეს დადასტურება შენი ინტელექტის წინსვლისა. და ეს უნდა გვიხაროდეს და მე მგონი აკაკი ბაქრაძეს გავუხარდებოდა. ჩემთან შეხვედრაში მას არ გამოუთქვია რომ იცი რას მასწავლი ჭკუასო. დადებითი გრძნობები წაიღო ჩემგან. ესეთი ტიპები არ გვეკამათებიან და სწორია. ასევე ის ცნობილი მეექვსე თავი რო არის ბიბლიიდან, მაკართოს რო ის შეცდომა აქვს, იქ ანგელოზები კავშირში შედიან. არ ვიცი ეს რატომ მოუვიდა. თქოს მაგიმაც მე გადააფასა მთელი რიგი რაღაცეები. ეს ადამიანის ადასტურებს რომ ადამიანი არის ცდომილი არსება და გამოცხადებით არაფერი არ იწერება. აი პავლე რაც ჩაწერილი არაფერი შეცდომა არ არის. აი ეს წერილები რომელიც ჩვენამდე მოაღწია ღვთისულიერია. მაგრამ ჩემი მაკარტურის ციგნები და რა ღვთისულიერი არ არის, ინტელექტუალურ ქრისტიანული რწმენით დაწერილია. და ესე იგი მანდ შეცდომებიც იქნება
და იქნება სწორი რაღაცა. ასევე მამების წერილი, ავგუსტინე, თომა აქვინელები და ჩვენი მამები, ვინც კითხულობს ოქროპირი. მანდ ჭკვიანური ბევრი რაღაცებია, მაგრამ არის შეცდომები. იმიტომ რომ ღვთისმსულიერი არ არის ეგა, უშეცდომო ბიბლია არის. აი ეს არის ის ბევრს ეშლება და როგორც ღვთისმსულიერს ის იკითხულებენ მართლმადიდებლებს წმინდა მამების წერილებს. აი გაბრიელის ეს არის როგორც წმინდა, აი ეს უშე არა ცდომელია კაცო, იქ ჭკვიანური წერია ბევრი რაღაცები. ჭკვიანური ბუდიზმში არაფერი არ არის. კარგი გამონათქვამები არ არის თამაპადაში. პრაფუპადას ცუდი რაღაცები უწერია ბხაგავად გიტაში. ამ პლატონს თუ უწერია რა მე ისეთი ძალიან ძლიერი აზრებია, მაგრამ ღვთისმსულიერი წიგნი არ არის. იქ შეცდომებიც არის ჭკვიანური და აი ისე გავიხლართები ამ ჭკვიანურ რაღაცებში, რომ შეცდომებიც შემომეპარება და დავიღუპები, განსაკუთრებით ბიბლიაში. ამიტომ ჩვენ ბიბლია ვიკითხოთ ინდივიდუალურად და დავიხმარიოთ ლექსიკონები იმის და ჩვენი გონება ვასწავლოთ ღმერთს, ვასწავლოთ და სხვას კიდე პატივიცეთ მის გამონათქვამებში, იმიტომ რომ არავის სულიწმენდით. აი ესე როგორ გითხოთ, აი არ წერს რა. ესე იგი საღვთო წერილიც არის წერება. ეს წერება შეყვარებული ადამიანის მაკარტურ, ესენი ქრისტესზე შეყვარებული ადამიანები განწესებული არიან მასწავლებლებად და შეცდომა მინიმუმზე აქვს დაყვანილი ისეთი, რომ მე ამის მოსმენით ჯოჯოხეთში არ წავალ. და მაგრამ იეღოველების და მთელი რიგი მეების მოსმენით მე ჯოჯოხეთში წავალ. მართლმადიდებლების მოსმენით მე ჯოჯოხეთში წავალ. ამათ მართლა ის ჯინკი არ ამჭირს მაგათი. არა, ნუ აი დოქტრინალურ თვალსაზრისით ვერ მოვალ შემთან, იმიტომ რომ პატივს აქცემ ყველაფერი, რაღაცაც დაგალევინებ და მაგრამ ეხლა თავზე მახვევ რაღაც დოქტრინას და რა გამოცხადება გაქვს? შენ ბიბლიით არ სარგებლობ და მე ბიბლიით სარგებლობ. და აი აქ ვინც ბიბლიით სარგებლობს, აი ამ შეცნობებს გაითვალისწინოს. ხოვნა შევისწავლოთ რითავარ დაავადებული. ასევე თუ ძველახთქმედა ბიბლიაში ჩმე ვერ გავიგებ, რატო ვარ ცოდვილი? რის იმეშვევით? ახალი აღთქმის შუქსგზე გავიგებ, მე გამოსყიდვა რა არის? იესომ რა გააკეთა? ამიტომ თუ მონანება არ მჭდება, მე მით უმეტეს არ დამჭდება იესო ქრისტე. და მონანება ის კი არ არის რა კამფეტი მოიპარეთ ახლა უკვე კაცრავად მაპატეთ და დავაბრუნე უკან. ბუნება არის ჩემი ცოდვილი ბუნება, აი რა გამოისყიდა და ერთი კონკრეტული ცოდვის გამო კი არ გაეკრა იესო ქრისტე ჯვარზე. იმ ბუნების გამო გაეკრა, რომელიც მე არ მასვენებს და ნებისმიერ დროს შეიძლება ამუშავდეს, გამოვლინდეს ცოდვაში. აი ეს მოიმოხსნა იესო ქრისტემ. და ეს სიძულები უნდა გადავაგდოთ, რაც კარგია გამო და ღვდელი კიდე. ინთავითვე ძალიან კარგი ადამიანები ხარ, პორმალიზებ გეც, მაგრამ აი მღვდლობის ინსტიტუტი მეატო, აი 400-ს მაშინ დაველაპარაკები მე თუ მეატოებს ეგ სამღვდლობებს. ისე ამას აზრი არ აქვს, მომწერს, მიწერ. მე ახლა ცალი აქვს გნოსოლოგიური კაფეობისთვის. და ინთავითვე ჩათვალე რომ მე შენ როგორც ადამიანს და მოყვას გიღებ. მე მიმტკიცო ახლა მართმადიდებლობა ეს არ გამოვა. აკანტორაში ვიყავი და გულარეული ვიყავი და ხა გაიხსნა ისა და ყველა მოწმუნე გამიხდა. რაღაცა გადაირჩინე თავი. მე კიდე ქვეყანამ მაიძულა მართლმადიდებლობამ დამეტოვებინა. პერმა გაჩერდა მან და კიდე როგორ არის ხალხი გაუცებული ვარ, ნუ ამდენ დეგენერატებს უსმინო. მაგარი ნერვები გაქვთ ისე რა. პოლიტიკური დეგენერატები, რელიგიური დეგენერატები და кайფობს ჩვენზეც უყველა. დაანებე რა მღვდლობას თავი და დაიჭირე ისა და ბოლო-ბოლო მე ჩვენ დაგეხმარებით. ასე ლარს მე გამოგიზავნე საჭმლის მოც, მაიც ხო არაფერი არ გინდა. მე ვერ მომატყუებს ვერამენ. ახლა მართლმადიდებელი ხარ, არ მიიღება. მღვდლობა უნდა დატოვო. რა გვინდა ეგ ახლა? გამიატოვე მაგას, გამოდი გმადეთან. აი მაშინ ვიტყვი რომ კაცი ხარ რა. ამათ ახლა მღვდლობაც უნდა და კაი მღვდლობაც უნდა და თან პროტესტანტი მღვდლობაც უნდა და თან ევანგელისტობაც უნდა და თან ევროპელობაც უნდა ახლა. ასეთი რამე არ გამოვა მეგობრებო. არა, მე თუმეტეს ახლა გამიპარავე შიოლაშვილი. კაცი რომელიც რა ვიცი, სადის დიტრიხი რო თქვი და სადესა ეს 9 აპრილის გოგონები მიმიტოვა მან და დიტრიხი ამერიკიდან იქ ჩავიდა და საკონცერტო დაჯდა ხალხში რო ხდებოდა, ხალხი იმათ ეხმარებოდა, ასწავლედა და ბოლოს ეგეც დახურიტეს. აი ესეთი ხალხი ჩემთვის იცით როგორი, გავყვები ყველგან ასეთ ადამიანს რა. აი პრაქტიკოსები. ესენი პროფესორობენ აქა და მამები და დედები და მღვდელი რატო ხარ რა და რასაკეთებ? რა მღვდელი, ის მღვდელი, გაიხადე გამო რა მანდეთან რა. მიატოვე რა თუ კაცი ხარ. გუბაზა მიატოვა მანდატი. ბოლომდე რო ამოწურა იქადა, ეხლა აქედან მიგინებს ივანიშვილს. რა, 4 წელი ასეთი დებილი იყავი, ვერ მიხვდი რასაკეთებ და ისა. მაშინ იქნებოდი კაცი. მანდატი დაგედო და წამოსულიყავი. ხო ბრო მაგარი ეგეთი ხალხი. არავის ეგ არ გაუკეთებია ჯერ საქართველოსში რა. აკრიტიკებენ მერე რო გამოვლენ. იქ გოღონობენ. ეს მართლმადიდებლებიც ეგრე არიან რა. რო გამოვლენ, მე გაიწებენ კრიტიკას. აი კობახიძე მაგალითად. იქ იყო არაკრიტიკებდა ნელ-ნელა იქ, იმიტომ რომ დივანი იყო იმის და რაღაცა განხეთქილება მოხდა, რაღაცა იქ საუბარში, რაღაცა მოტეხეს იქიდან და მერე წავიდა კრიტიკა. რა არის ეგ ახო? პოსტიდან არის მაგარი კრიტიკა, პარლამენტის იმიდან ტრიბუნიდან არის კრიტიკა ივანიშვილის და იმის. იქიდან უნდა აკრიტიკო. აქ გამოდიხარ ახლა ქუჩაში და ქულებს აგროვებ კიდე მომავალ არჩევნებში გუბაზა შევიყვანოთ იქა?
აგო არავინ არ მისცეთ ასეთ ხალხს ხმა არ მისცეთ. ჯობია 20 წელი ბიჭები დავსვათ იქა ვიდრე ეს ხარახურა ხალხი. ეხლა ბურჯანაძე შვილი გაგვაკლდა კიდე რა. თვითონ ხო დედა უტირა იმას და ეხლა დიდ პოლიტიკაში შვილი გამოდის. გაგვაცნო ინგა გრიგოლიამ ანზორ ბურჯანაძე. ანზორა დაარქვეს მამის სახელი ხო. მე რი გამოა ბერა. მე რი გამოა ედუარდა და მიშა მისი შვილები. აი ამას ვერ გავწდით ჩვენ რა. ერთი ნინო მაგვაყვა და მე მისი შვილი არ მოუმზადებია მანამდე. კაი სად გამოიყენა? ნახე პოსტი ედიკასთან, მიშასთან. უზრუნველყო შვილები ლონდონში. ოფიერება რო განსაზღვრავს ცნობიერებას. ეხლა გამოესეც და ლონდონში მიიღო განათლება, იქ იყო, აქ იყო და ავირჩიოთ. აი ეს წურბელები ვერ მოვიშორეთ. ზიან და თუ საბჭოთა კავშირის დროს რადიო ხულიგნები რო იყვნენ, ეხლა არიან ინტერნეტი. ზიან და ყველა რაღაცა ზოგი ესე ზოგი ზოგმაიცი, ზოგმარძი, ზოგიბჟუტურობ, ზოგი რაღაცა საცდაობაა რა. აი დასიბნელი არის პრინციპში. ხო, ამათ ფონზე ახლა ყველაზე რეალისტი არის დომენიგო მანგო. აი ეს პატარა ბიჭი რა. ეს უფრო რეალისტია. ამემაც აიღეს ტვინ ამ ყალბი რაღაცეები. ხო და მაგიტომ უთხარი რომ აი ესეთი ახალგაზრდა რო მოჯდება ამ ქრისტიანულში, უფრო არ მოვიგებთ. რა ამიტომ უთხარი რა სისულელეებში გაყავი თავი და რა აი მოდი რა ციგნი წაიკითხე რაღაცა ხენი რა. რაღა იმასიცავ ამ ხარახურა ხალხს და იმეებს ცოტა გაერკვია და გზაკვალარეული კაცი არის. ახალგაზრდა მონაცემები გაქვს ლაპარაკის იმის ამის რაღაცა ისწავლე. ესე გეზიზღება კაცო ბიბლია წაიკითხე რა კარგად გაერკვია იწამე და დაიწყე საუბარი. ეს რომანტიკოსები ეს რაღაცა აი ჯერარსით შეიარაღებული იცი გავწყინდებით საქართველოს. მოდი იცი ყველა კარგად ვიყოთ აფხაზი, ოსი, ქისტი. შევიკრიბოთ ხახონ და ერთმანეთს ვესიყვა. ბიჭო პრობლემა ის არის როგორ ვესიყვარულოთ ყველა რო გაფუჭებული ვართ. პრობლემა ეგ არის. ეს სადღეგრძელოები კიდე შევიყარეთ ა ერთად. ანდაზასავით შეიყარენ რვანიო, სულკოჭილი და ბრმანიო. რა არის ახლა ეგ? სადღეგრძელოა ეგა. სადღეგრძელო, სადღეგრძელოები მინდა? სადღეგრძელოებიდან გამოვედი. თელი საქართველოს დიდი სუფრა არის. სადღეგრძელო ლაპარაკებს ვერ გავწდით. აი გუბაზა როზე სულ გონია ფორმალიზა ზისტა. მისი საუბარი ეს არის სუფრის ლოგიკა. ისტორია და ქართლობა და რაჭყიანები ვარ და ამაგრები ვარ და ბრძენი ხალხი ვარ ჩვენ და არ შეგშვენის ესეთი უტვინო ივანიშვილი სასაცილოა პირდაპირ. აი სუფთათ ეს არის ბრძენი. ვინა გაკაჩული ვიღაცა მამიკოს ბიჭი გაათრიეს და ვინ დაელაპარაკებოდა ამას თუ ზამახარდე მამის იმით არ არის უყველა მან და როდის გადაიყრება ეს ხალხი და როდის მოვა თაობა რომელიც აღარ იქნება იმ ნიშნით იცი ბურჯანაძე შვილია დიდ პოლიტიკაში მიშა სააკაშვილი არის შვილი იქით ბერა ჩამოვა იქით იმ ძმა იქნება შვილები კარგით რა ხალხო რა ბურჯანაძე გაგვაკლდა რა მისი ანზორ აქვს და აი ამას რო ინტერვიუს იღებს ინგა გრიგოლია თეთა ბიჭო სადავართ ისე რა სადავართ ან კიდე ინტერვიუ იმაც ხაჩიძე სამცხე ჯავახეთის გუბერნატორის მოადგილე დაინიშნა და ა მომღერალი სიმღერები აღარა აქვს და რა კითხებს უსურს გადარჩენა უნდა და კაცს და ნათესაობით ნაცნობები დანიშნეს გუბერნატორის მოადგილე. საქმე იქ არაფერი არ აგავი. ამარობ ტყელტყელი თქვა ამას გავაკეთებ. იმან ისი გამკეთებელი ხარ. რა უნდა გააკეთოთ საქართველოსში? ან მერმა რა უნდა გააკეთოს? ფული უნდა გააკეთოს. რა უნდა გავაკეთოთ ხალხობები? გაატყავებული ქვეყანაა ჩვენ ქვეყანა. ნათესაობა, ძმაკაცობა და წყობები არის ყველანაირად. რას გვატყუებენ? თვითონ იტყუებ თავს მე რას მატყუებ? და ინგა გრიგოლია კიდე ცინიკურად კითხვებს უსმევს, იცი? ერთი წელს მე და მოგიწევ კიდე აბანახ რა უნდა გააკეთო? მოადგილე რა უნდა გააკეთოს? გუბერნატორის მოადგილე, ჯერ გუბერნატორი ვინ შეფეხებია? თან სამცხე ჯავახეთი, სასომხეთი გრიალებს მან და ხაჩიკიანი. აი რა უნდა გამიკეთოს ხაჩიკიანმა? გაქართველებულმა სომეხმა. აი მითხარით, მაგარი ნიჭია, ხა სომხები მაგრები არიან ის. ამის ბჟუტორს უსმენე კიდე ახლა რა ამას ვიზამ და იმას ვიზამ და აი ინვესტიციებს მოვიზა ტურისტებს მოვიზა რა ტურე ტურისტები სოფლიოში ტურისტები ყველა ტურისტი არის გაფხეკილი სო კაპიკებს თვლიან რა იცით რა კატეგორიის არის ტურისტები ხელბაზი საწყლები გაუბედურებული რო ჩამოდიან დანაზოგი რა ტურისტით რა უნდა გამდიდეს საქართველოს არ გადამრიოთ აი რა ფული უნდა დამიტოვოს ტურისტმა მანდა რაღაცა სულელური აზრებია რა გაბატონებული ამ საქართველოსში და ამის თავი და თავი არის საპატრიარქო და მართლმადიდებლობა ხალხო აი ეს უნდა დისტანცირებული მოხდეს აი ეს არის საჭირო და მოთხოვნილება როგორ გაქვს მართლმადიდებლობის მღვდელი რო გადავაყენო ჩვენ გახდები მღვდელი ადამიანს წარმართული იბადება ადამიანი და წარმართობის წკენ აქ მიდრეკილება თუ მღვდელი არ იქნა ის თვითონ გამოძერწავს ხატს და დაკიდებს და დაიწყებს თაყვანისცემას მღვდელები არ ყავდა ბებია ჩემ სოფელში მაგრამ ხატები ქონდა მღვდელთან არ დადიოდა ხო არისო კომუნისტების დროს ეგა გაგებაში არისო ხალი რა რაპიჯურებს იწერდა და ხატებთან რატო იყო და რაღაცა ფუღუროში ხატიედო ხიზირში და ხას ტვინი ქონდა არეული მე კიდე 12 წლის ბიჭი მაშინებდა ეს რელიგიურ რაღაცეები მღვდელი მაშინ არისო მღვდელთან არ დადიოდა თვითონ ამ ხალში იყო მოთხოვნილება ხა ცოცხალი რო ყოფილიყო ეს ჩამოიკიდებოდა გიგანაძე და მე კიდე დედას მიტირებდა ალბათ რა
ხალხი არის ეგა, ხალხი. ხალხი ჭირდება, ეს განათლება ჭირდება, ეს ხალხი უნდა შევიტანოთ. პარალელზე ამის კრიტიკა და შევიტანოთ. ესე ვაკრიტიკო მანგოსავით და ამაში არაფერი არ შევიტანო, ამიჯანყდება. მანგო აკრიტიკებს, მაგრამ იქში აქვს რა? აღვირახსნილობა ახალისებს რა, რომ ესე თავისუფლება, მაგრამ არა, არა, ეს ამას არ მიიღებენ. გმირად ახლა დედა გამოაცხადო შვილი რომ მოკლა ახლა ეს ხო და დაბრეცილი ტვინის ის არის რა გმირი რის გმირი კაც რა ლაპარაკობ როგორ შეიძლება ინსტინქტი როგორ დაეცეს ეს შვილს როგორ კლავ ცხრათვე მუცელში ატარე კაცო ხებრად გიჟი ხარ ესე იგი თუ მსუბთლად არა და გამოდის და რაღაცა ეპატაჟური განცხადებების მიკეთებ გოგონა ხალხის ბრალია რა ხალხის ბრალია შენი არაფერი არ არის ხო აი ესეთი აზროვნება უკვე აზროვნება კი არ არის ეს უკვე სატანური არის და რაც კარგია რაც კარგია ყოველთვის მე მივესალმები ყოველთვის გვერდზე დავდგები ძირითადად ახლა თუ ემიჯნება იმას და დაუპაგინა დაიყოპე რა პრობლემა. და იმის გამო რომ შეგიზიზღო და იცი რა, ეს ახლა მანგომ რა უნდა თქვას კაი. რაც კაი თქვა გავარცელე. ხო და ის რადიკალური შეიძლება სხვებისთვის შეიძლება მიუღებელი იყოს, მაგრამ მოვადრო რომ ყველა მაგამდე მივა რა. მოდელი იმ თავითო, მოდელი რატო არ უთითებს? ეს მართლა სასაცილოა. წინააღმდეგობა. მოდელმა რა უნდა მიუთითოს? თავთან თავს რატო ხარ მოდელი? მეატოვე წამოდი. მერე მიუთითე, დაიჭირე ბიბლია და მოდელმა მიუთითოს იმას ხალხს რატო აკეთებს? ეს გაჯასაღება არის. არაფერი არ გამოვა რა. მოდელის ინსტიტუტი ჩვენთან არის დამღუპული ქართველი ერისთვის. ბერჯელავ თქვი ეგმე. რაც არ უნდა დაულაგოთ შიულაშვიძე რა გააკეთა? აი რანაირი მაგალითებიც არა, ბნელა ყოფიერება განსაზღვრელი როა, იმ ცნობიერებას ვერ ხედავენ. და აიგივებენ, აი ყოფიერება მდიდარი, აი ჭკვიანი კაცია. ფული გაქვს ჭკვიანი ხარ. აი ივანიშვილი, ფული აქვს ჭკვიანი. აი ესეთ რამდენი წიგნა ესეთი აზრები, ხოლეკავენ. არა, აი სულელი კაცი შოვი დამდენ ფულსო. მათ ისეც არიციან რომ ჭკვიანი კაცი ფულს არ შეულოს. ქრისტე მეკათქო. ემას აქვს აუცილებელი. აუცილებელი ყოველთვის გვექნება. მაგრამ ფულის კეთება მამონა და ეგ ჭკუასთან არის წინდაყალი. როგორ გეკადო? ეგ არის ნიჩთან. თუ მომღერალი ხარ რაღაცა ისეთი და ამით ხალხი გიხდის ამას. სიჭკვიანი რა რომელი მომღერალიც თქვენ ჭკვიანი? ჭკვიანს გან რა პლატონია ვინმე თუ სხვა. მომღერალია ნიჭიერია, მუსიკოსია და დაილაპარაკებს. ეგ კი არა. თვით ის რო ლაპარაკობს, ბიბი კინგი რო ლაპარაკობდა და ან კლაპტონი. მოგისმენიათ მაგით. სიცოცხლელს ლაპარაკობს რა. მაგი მე როგორც მომღერალი მომწონს თორე. რა როგორც კი ლაპარაკს დაიწყებს, აღარც მინდა მაგის მოსმენა. სიცოცხლელს ლაპარაკობს. ჩეულებრივი ბოგანოა. ძალიან ჩეულებრივი. მის საქმე სიმღერაა. ღმერთ მე ესე განაწეს. ჩვენთან კიდე როგორ იყოს საბჭოთა კავშირში? არის სპორტსმენი გენიოსია. სპორტის დამსახურებას და თქვა ყიფიანი. ყველაფერი მე შევეკითხოთ ამას. აი თუ არ არის ყოფიერება განსაზღვრული. იგივე ინერცია საქართველოს ეხლა. მღდელი აი ყოფია, მღდელია, შე მორჩა. თუ ყოფიერება განსაზღვრულია, რა აი ეს მღდელია, ჯვარია, ჩამო ეკლესია მრევლია, მორჩა. შეიძლება საკრიტიკე ფამს. საწყალები ეგენი რა. სულ მალე ეხლა დადგა საკითხი პარლამენტის იმაზე, განაცხადა ეგ გობახიძემ, უკვე შეზღუდვა თქვათ რაღაც ისეთი გამოსვლებისა. სიტყვერი გულისხმობთ. აი მოკლედ აზროვნების შეზღუდვაზე დაისმა საკითხი. წარმოიდგინეთ. ესე ნუ გავიდნენ სტალინს მიიღებს. რა უნდა შეზღუდო? ვინ მოგცა უფლება ადამიანზე აზრების შეზღუდო? რა უბრუნდებით სტალინიზმს? ელაპარაკოს ადამიანმა დაუპირისპირდი ამას, ამ არ მოусმინან, არ მოусმინ. თუ ის გადაწდება საზღვაზე და ფიზიკური იმაში გადავა, აღკვეთოთ. აღარიციან რა ქნა. იქ სამღვდელოებმა მხოთ ქვა რომ იცი რა, რელიგიური შეურდაწყოფისათვის დაისაჯონ. და იგულისხმება მართლმადიდებლობა, ხო? აბა აგინე რამდენი წიგნი და იეღოველებს. რეებს ბოდიალობ. ხო, პატრიარქს აგინებენ. რა საგინებენ ახლა დედის გინებით ვინ აგინებს პატრიარქს არც არავის არ შეუგინებია ხო გინება ამათვის არის რომ არ შეეხო ეს უწმინდესია უნეტარესია აი ეს მოადგილია ღმერთის არ გამიწმინდა ეს ესა და კათოლიკებმა პაპი აბა ქრისტე ვიღარ მე ვერ გავიგე ამიტომ მოსახლეობა მართლა ბნელა მოსახლეობაში და ეს ძალიან ტრადიციულად არის და ზღარი კი არა აქ მაქსისურელეს გოეთეც აქვს გამონათქვამი ეს ლიჩელე გლუპ დონა დოლგა თუ ადამიანი ბრიყვია ეს ხანგრძლივია. გულწრფელი ადამიანები თუ მაგაში დარჩებენ, აუცილებლად ბოლო შედეგი ათეიზმში გადასვლაა. იმიტომ განხიბლოს ყველა მიიღებს. ზოგი ადრე იღებს, ზოგი გვიან. და კარგი ადრე მიიღოს განხიბლო ადამიანობა, ადრეულ ეტაპზე რომ გადაერთოს და თავს რო იტყვებს 60 წელიდა და მე რო დაწვევი, უკვე არ დაწვრთა, იცი რა განხიბლოს მიიღებენ ეგ ხალხი. არ არსებობს რომ განხიბლო არ მიიღონ. ჯერ იმედები აქვს იქ ის ხატი, ეს ხატი, იქ დაუდგომელი, იქ აუდგომელი, იქ რაღაცა იმის ფულის, იქ ამისა. ჯერ კიდე ერთობიან. წარმართული ცნობიერებისგან ვერ განთავისუფლა ხალხი და აი რუსებმაც მიგვატოვა, საბჭოთა კავშირიც აღარ არის. სამაგროდ დადაგჭა. რისგან გამთავისუფლდეთ, რისგან ხალხო? SSR-ისგან კაი გამთავისუფლდეთ.
მაგრამ თავში როგვაქვს სისულელეები იმისგან, როგორ გავთავისუფლდეთ.